რაოდენობა კი არა, ხარისხია მთავარი და ხარისხები აგერ მყავხართ ყველა. ბატონო, ხარისხები მყავხართ არ ყველა და ამიტომ ამას დიდი მნიშვნელობა აქვს განსაკუთრებული. ბატონო, ბატონო, აი ყველას დიდი მადლობა, რომ დღეს ხართ ჩვენთან ერთად და აი ესრებით ამსაყამოთ. მე რა მინდა გითხრათ ახლა, დავიბადე და გავიზარდე პედაგოგების ოჯახში. ხავს ერთი და, დედა, ბაბულია თუხაშვილი, უაღრესად კეთილშობილი, შვიდი, წყნარი, კეთილი და ფთიური. ფთიური იყო მამა ვლადიმერ იასეშვილი, ფილოლოგი, ძალიან შრომელი, ცოლშვილის პატივისცემელი და ოჯახის მოყვარე. ჩემი მშობლები ძალიან დიდ ყურადღებას აქცევდნენ შვილების სწორაღსდას. მამა ზედა კლასების პროგრამული ლექსების ჯერ კიდევ ცირე ასაკში მეც მასწავლიდა. ეს იყო დიდი ლექსები სამშობლოსა და ყველაფრის სიყვარულზე. მე ეს იმიტომ წავიკითხე, რომ ქალბატონი ლეილას მისი სამამოს დღეს გახლავდა, მე მას ოთახში ვიწვევ. აი ეს გავლენა ოჯახის ძალიან მოქმედა, რომ ის არის უზომოდ შეყვარებული საქართველოზე, თავის სამშობლოზე და ქართულ ხალხზე. და მე მინდა ძალიან ბევრმა იცის აღარ, ვინც არ იცის, რომ ქალბატონი ლეილა ერთ-ერთი ისეთი ქალბატონი იყო, რომელიც ბატონის უიადის და მერამის მოზდევდა ესეც გამყრილი და ძალიან ბევრი რამ გადაიარა ამ ქალბატონმა საშიშროება, მაგრამ როგორც თვითონ თქვა, რომ უფლის წყალობით ცოცხალი გადარჩიო და მადლობა უფალს, რომ ცოცხალია და დღეს აქ არის. ეხლა მე მოვიწვევ ქალბატონ ლეილა იასეშვილს. აპლოდისმენტები ჩემთვის. მასავლო ხალხისებრ, ყველას გავუდო გასაჭირს, თავს ვანაცვლებ ყველას, შენგან ნაჩუქარ სიკეთეს, არ მოვიხმარებ მარტო, ყველას მიგიღებ დათდაც მათ, ყველა მიყვარხართ ხალხო, ხანმოკლებს უთი სოფელი ისეც არ გვაკლებს ავსო. სანამ სიკეთით ვიყოთ, ნუ ვიძულებთ თავსო, ღმერთო, მომეცი ღვთის ნიჭი, ვისწავლო ხალხისენა, ყველას გაგიგებთ გასაჭირს, თავს განაცვალებთ ყველას. დღეს გვაქვს სამი წიგნის პრეზენტაცია, ესე იგი გამოვიგზავნეთ გესმით. მე პოეტი ვარ საქართველოსი და თქვენთვის მღერი ჩიტუნებო. ეხლა სანამ რედაქტორს მოიხსენიებ გამოვა და რაღაცას გვეთქვის, რა თქმა უნდა პირველი სიტყვა დიდი პატივისცემით ბატონ რეზო მიშელაძეს. მოგზაურობთ. ჩემთვის ფრიად საპასუხის მგებრო მოვალეობა გამოვიდე ქალბატონი ლეილას წიგნების პრეზენტაციაზე. ჩვენ მიჩვეული ვართ ჩვეულებრივად ერთი წიგნის პრეზენტაციას და რას ასახარულო უნდა იყოს ქართველი მკითხველისათვის, ჩემო ძვირფასო როლი ერთბაშად სამი წიგნი წამოგვიდგინა ჩვენ აქ ძვირფასმა ლეილამ. სამივე წიგნი კარგი საჩუქარია. პოეზიას მოწყურებული კითხველისათვის. მით უმეტეს დღეს. აი წერალთა კავშირში ამ სიცხიან დღეს, როცა სახლიდან გამოსვლა ასე უჭირს ბევრ წერას და არამწერასაც, აი ამ დარბაში, ამ ლამას დარბაში გამოვიდა ჩვენი ძვირფასი ლეილა და თავს შემოგავლებთ ყველას უკანასკნელად. შეიძლება პრეტენზიულადაც ჟღერდეს, მე პოეტი ვარ საქართველოსიო, მე პოეტი ვარ სრულიად საქართველოსიო, მაგრამ როგორც ჩემი მანანა თავისი წიგნის, თავისი წინასიტყვობაში წერს, ძალი შესწევს ქადილისა ჩვენს ლეილას. მას მართლაც შეუძლია იყოს ჩვენი ერის მოჭირნახულე, ჩვენი გულის მესაიდულე, თავისი ლირიკით, თავისი საბავშვო ლექსებით
განაგრძოს ის დიდი და რთული გზა, რაც ქართულ პოეზიას გაუკრია ამ წლების განმავლობაში. მოდიხარ თქვენ და თქვენი თაობა, ჩემო ძვირფასო ლეილა, შენ ხარ კარგი პოეტი, კარგი დედა, აქ შენი ვრად ითქვა, რომ ამავე დროს ეროვნულ საქმეებშიც წილი გაგდადებული და ეს ყველაფერი შეადგენს შენს ლამაზ პიროვნებას, პიროვნებას ქალისას, რომელიც აი დამილასტურა თავის ვალს იხდის თავისი ქვეყნის წინაშე. გილოცავ ჩემო მრავალტანჯულო საქართველო, კიდევ ერთი ნიჭიერი და კარგი პოეტის დაბადებას, პოეტისას, რომელიც შენ არასოდეს არ გეღალატებს. უმეტესი მადლობა ისი სიტყვებისთვის და მე მინდა გავამატოთ. ხალხო ლეილას უცნობ, არც ისე დიდი ხანია, მაგრამ ყოველთვის აი რა მაგიროს და რა მიყვარს ადამიანების უშუალოდ ურთიერთობა და სიყვარული. აი ესე აფიქვევს ამ სიყვარულს, ყველაზე ფერება და დღეს იცით რა, მე ხარ არანაირი გალერიის რეჟიმში არავარ, რომ რატო არ დავშვათ რა, იმიტომ რომ ჯერ ერთი აი მართლმადლობა თვითონ თქვენს აგას იმიტომ საშინელი ამინდებია და გვაცხადე აცხადებენ, რომ მოერიდეთ ამ სიტუაციას, იმიტომ მართლა კატასტროფა არის და რამდენი გზა გამოვიარეს, სულ სასწრაფოა, რომ გზა გზარდოსა. მერე კიდე გამოცნების პერიოდია, მერე კიდე ზოგი გასულია და ძალიან ბევრი ფაქტორი, მაგრამ ამას არ აქვს მნიშვნელობა. ადამიანი, რომელიც მოდის ჩვენამდე მოიტანა, ხო ესეთი ადამიანებმა მოიტანა დღეს საქართველო და ვართ ჩვენ დამწელებელი, ხო? თაობა, ჩვენს მერე შემდეგ აი ახალგაზრდა თაობა აგებ და კიდე ქმნის უხარია, მიუხედავად იმისა, მე ვთქვი, რომ ძალიან ისეთი ტანჯვა გადაიტანა და სულიყო ომის ქარცეცხლში და მაშინ წერდა ისეთ ლექსებს, მოგეხსენებათ, მაშინ ცენზურა და საერთოდ ორიგო ბატონ რეზოს და ბატონ სოსოს ეს არიშნება და მაინც არიშნდებოდა და შეიძლება ის დახვრეთამდე მიეღვათ, მაგრამ თავისათვის ყოველთვის ამბობდა. ეხა მე ვთხოვ ჩვენს ბატონ სოსოს სიყვარულს, მოგზაურობ ჩემო კარგო. რომელიც ასევე არის ეროვნულ მოძრაობაში. ესე იგი ეროვნულები შევიდებით ეს. ის დახვრეთი კაცი. დახვრეთი. მეგობრებო, მიხარია, რომ ალბათო ლეილას აი შრომების სიგნების პრეზენტაციაზე მიცემს გამოსვლა სიტყვის თქმა. ყველა წიგნი საინტერესო იმით, თუ ავტორი ვინ არის, ვინ დგას ამ სტრიქონების, ამ ლექსების, ამ წიგნების მიღმა. და ათქვა ბატონმა რეზომ და მეც მინდა დავუმატო, რომ ალბათო ლეილა ახლავს სამი შვილის დედა, ცნობილი პედაგოგი, წლების მანძილზე სწავლიდა სკოლაში, ზდიდა ახალთაობებს და პატრიოტი, თავბატონი, სამშობლოსთვის თავდადებული და მის ასპარეზი იყო სწორედ ლუციუს და ფრიცინად საქართველოში. ეს პატრიოტი როც იყო ასპარეზიც არ არსებობს და ვერც გამოხატავს შენს სათქმელს და მოქმედებით ხო ვერც იმოქმედებ და ეს ყველაფერი მან თავისი ცხოვრება, თავისი მოღვაწეობა გადაიტანა წიგნებში, გადაიტანა აქციებს სტრიქონებად და ამდენად არის საინტერესო, იმიტომ რომ პოეტი, რომელსაც ბიოგრაფია არ გააჩნია, ის არ შეიძლება იყოს საინტერესო შემოქმედი და მე ვფიქრობ, რომ მან ყველა თაობისათვის დაწერა, ახალგაზრდული იქნება, საბავშვო იქნება, სადიდო იქნება და მე სამწუხაროდ ადრე არ ვიცნობი ალბათო ლეილას და შემოვივით მინდა აღნიშნო, რომ ასე კარგ ადამიანს რო შევხვდი, გავიცანი, გავიცანი მის სიგნებს, ერთი ქვენახევრის წინ გავიკითხე მეორე სიგნები და მინდა უსურო ასალი წარმოდებების ჯობა ახალგაზრდობაში დაიწყო ეს გზა, მაგრამ ალბათ ოჯახის სამსახურის საქმე ყველაფერი ეს ხელს უშლიდა, მაგრამ მეორეც რომ ხელს უწყობს, რომ მდიდარი ცხოვრებისეული გამოცდილებით მოვიდა პოეზიაში და უსურვებ ალბათ ლეილას ახალ წარმოდებებს. აი ახლა.
ქართველი ქალისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია როგორი დედაინები, ხო? და არაერთხელ აღნიშნეს აქ, რომ ეს არის ძალიან ისეთი ქალბატონი სამართალითა და დედა და მე მოხარული ვარ, რომ დღეს დარბაზში ის ქალბატონი ლეილას შვილი და ულამაზესი შვილიშვილი. მოდი ერთი წუთით ადე შეხედე რა ლამაზი გოგო და აპლოდისმენტები, ხო? აი ეს იამაყი ესეთი გიყავს და ესეთ წიგნებს გიგოვებს, რომ შეგექნება ლიტერატურა და მიიზებოს მიულოცება. მე ვხედავ ყვავილებს და ეს შვილი გამოვა და ეხლა ქალბატონ ლეილას მიულოცავს აი ამ ყვავილები დღევანდელ დღეს. შემოგარგებო, ეხლა დროა, ანუ ყოველთვის გადავაც. თქვენ გადადის ადამიანი, რომელსაც ძალიან დიდი ღვაწლი აქვს ამ წიგნების შექმნაში, იმიტომ თუ არა რედაქტორი, არანაირად არ გამოვა წიგნი და ეს ქალბატონია უმიჩერესი, უსაბარლესი და ყველას აბსოლუტურად რომ უდგას გვერდით და ვერავიერი დღეს რომ რაღაცა დაიშურა, ან დაინანა, ან დაიზარა და ეს არის მასპინძელი ჩვენი კავშირის ქალბატონი მანანა გორგიშვილი. მართლაც ბოლო წლებში მიწევს ძალიან ხშირად დიდი ბოდიში უკაცრავად გავთიშავ თორე ხალხმოშლის. ხშირად მიწევს ურთიერთობა ძალიან საინტერესო ადამიანებთან. ჩემ პროფესიიდან გამომდინარე, სადაც არის განსაკუთრებული პროფესია ჟურნალისტი ვარ, ძალიან დიდი დრო ავატარე ტელევიზიაში და ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანებთან ურთიერთობა. ამ ბოლო წლებში უკვე 2004 წლიდან მუშაობ მწერლებთან და საოცარი ცით რა არის თითო ჯერზე მუდამ, როდესაც ვეცნობი ახალ წერალს, ჩემთვის ახალს, მე გაოცებული ვარ, რომ მე თუ რაბედიერებაა, რომ მე მაქვს იმის სულ საშუალება, რომ ვიმუშაო ამ წიგნზე და ეს ხო რჩება, ის ჩვენ ყველა წავალთ, მაგრამ ეს ყველაფერი რჩება. ლეილა გავიცანი დაახლოებით 3 წლის წინ და მისი ყველა წიგნის რედაქტორი ვარ მე და დიდი მადლობა მას. მე ნამდვილი მადლობა. ენაცა მუდმივად მაოცებდა აი ამ ყველაფრის შემდეგ, ხო, ლეილა ჩემთვის იყო საოცარ იმით, რომ აი ნებისმიერ დროს საოცრად საუბრობდა ლექსებზე. აი მართლაც ვიკითხავდა ისეთი ემოციით და ისეთი განწყობით, რომ მე კიდევ ვიყავი ფერზე, რაღაც თერაპიერებაა, რომ აი ეს ადამიანი არსებობს და მე პატარა ძვლილი შემაქვს მის შემოქმედებაში და შემიძლია რაღაცით აი სულ პატარა-პატარა რაღაცა გავხეთო მას იმისთვის, რომ აი ესეთი კარგი წიგნები დაიბადოს. მის შემოქმედებაში მართლაც არის მრავალფეროვნება. ეს არის ლირიკა, პატრიოტიზმი, რელიგია ძალიან საჭირთად და ძალიან ხელში ჩამწვდომად მოწოდებული. ლეილა არის ეროვნული მოძრაობის ერთ-ერთი წინამორბედი, შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ ვიცი ეს ამბები. ვეთანხმები, არ ვეთანხმები, ჩვენ ძალიან ხშირად ვიკამათია და ეს კიდე მეორე საკითხია. კი, ვიკამათია, იმიტომ რომ ბუნებრივია, ხო, რამდენი ადამიანს არის იმდენი შეხედულება და იმდენი მოსაზრება. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ყველაფერ შეერთმანეთს ვეთანხმებოდეთ. შეიძლება არ ვეთანხმებოდეთ, მაგრამ მე მის აზრს ვიზიარებ და ვცდილობ, რომ გავუგო. ვიკამათია ძალიან ხშირად და მე მომწონს, მე ციტრიცი ვარ მაყოფილი, ჩემთვის რა არის მნიშვნელოვანი და ძალიან მნიშვნელოვანი, ეს არის ერთგულება. ისეთ სამწუხაროდ ამ ბოლო წლებში ძალიან ბევრი შემთხვევა შემიძლია განისახელოთ, ცოტა გამიგრძელდი და მეცდები უცებ თქვა, ძალიან ბევრი შემთხვევა შემიძლია განისახელოთ, რომ ვიცით პიროვნება, რომელიც იყო იმ გინდა პარტიული თქვით, გინდა დაჯგუფება თქვით და უცებ აღმოჩნდა სულ სხვა საპირისპირო მხარეს. აი ასეთ ადამიანებს მე მირჩევნია. ის ადამიანი, ვისაც შეიძლება არ ვეთანხმებოდეთ ის პოლიტიკურ მოსაზრებას თუ ნებისმიერში, მაგრამ ის ერთგული დარჩა, მიუხედავად პოლიტიკური კატეგორიებისა, მიუხედავად იმისა, რომ რადიკალურად შეიცვალა წარმოდგენა და აბსოლუტურად 180 გრადუსით შეიცვალა სამწუხაროდ.
მიუხედავად ამისა, ის ერთგული დარჩა ამ თავის შეხედულებების და დღემდე იცავს ამ თავის შეხედულებას. ამისთვის მას დიდი მადლობა, მე ძალიან დიდი გამარჯობა. გამარჯობა ქალბატონო ლიო. ასე რომ, მე კიდევ ერთ საიტულოს გაგაჭიროთ. სამი წიგნი ჩვენ გავაკეთეთ, მაგრამ ორი წიგნი გაშია. გადავრჩით. ნიკო გადავრჩით. გადავრჩით ნიკო. კიდევ ზაქარი ფაქტურად იმისთვის რომ ჩვენ უკვე დავიწყოთ მასზე მუშაობა და სტამბაში გადავდავთ. ასე რომ ბულოც ამბობთ ლეილას დღევანდელს, იცი კიდე ერთი რამ რომ ავთქვა არ შეიძლება. მე დარწმუნებული ვარ, აქ დარბაზი იქნებოდა ბევრად უფრო დღეს მართლა ძალიან ძიმედია, არის ივლისი უკვე, ფაქტურად უმრავლესობა ქალაქიდან გასულია და პირადად მე ტელეფონზე დილიდან დამირეკა იცით რამე მას დაგათებაც ძალიან ბევრად უთხარი ლეილას რომ მიგვეძით ვარ ბოდიში რომ დღეს ვერ მოახერხე. ეროვნული გამოცდებია უმრავლესობა ჩემი მეგობრების მათი შვილები აბარებენ და დაკავებულები არიან. სიცხეში აწუხა ბევრი. ასე რომ ორი წიგნი კიდე გზაში აწყობ თქვი. ასე რომ შემდეგი პრესენტაცია აუსი პრესენტაცია უკეთ ეს იქნება. გილოცავთ. აა ბატონ ჩეხები ბატონი ბატონი ლექსი ფუტხარი ჩემო ძირფასებო, ნუ თავატო დავანერა მოგახსენეთ ორი წიგნი გზაშია და აქ შევავსებ თავიცილეთ და ყველაფერი. სოთა შეიძლება შევასწრო ორი წიგნი გზაშია, ორი წიგნი გზაშია, ორი წიგნი გზაშია, ორი წიგნი გზაშია და ნუ საერთოდ ამის ფეიერვერკი მექნება. როგორც აღნიშნა თავატო დავანანა, აი თავატო დავანერა შემოგვედა ბარი მრავალფეროვანი ხალხი და ამას თვითონ ერთად მოუსმენ ხელთან და მე მინდა თვითონ აი ჩვენი თავბატონ ლეილას თხოვთ რომ წაგვიკითხოს რა მიზეზები ლექსებამდე. მე ძალიან მიყვარს ჩემი რედაქტორი, უჭერეს ქალბატონია, არამარტო პროფესიით მომწონს, არამედ როგორც პიროვნება, რომელიც აი ქართული გამოთქვა აუწონა ვიქრო, ზუსტად ასეთი ქალბატონია ჩემი რედაქტორი, ქალბატონი მანანა. მკინავს ბიძგული ლექსები, მაგრამ მას იქ არ გავაერთიანებ. ამიტომ ვეღარ დიდი საქმის პატარა დიეტ აქ ყველას ვაგებით მეგობრობის ფასი არა შეხარ ჩემი განძი მომწონს შენი აზრი ალალო და საქმო კეთილო და კარგო ყველას თავზე ვლები ცდილობ ვის რა არგო ეს ამდენი სიყვარული ეს ამდენი ფიქრები სხვებზე ზრუნვა მეგობრობა სულ ასეთი იქნები ვიტყობ ვიყვარს ყველას ეს ლამაზი კალბი ჩვენი თაფლის სვალა ო რა კბილი არის ქალბატონო მანანა მომწონს თქვენი რჩევა ყოველ ულობა ლამაზესო გაგახარეს მე საუკეთესო და მართლაც აი ზუსტად არის შესაძლებელი სიტყვებია და ეხლა გავაგრძელოთ აი მე ამას ნიტომე მინდა თქვენ მიკრო არ უნდა ისა რომ მოხერხებ წლებმა უცებრა ირბინეს ვერც მოვასწა ფიქრი იმ განვლილი ოცნებების დღებს ფთხილად ვითვლი ო რამდენი სათაყანო წუთი წუთზე გავიდა ერთ ებას დავდო თავის სხვა გზა საერთოდ არ მინდა ჩემი მიწა ჩემი ხალხი ჩემი თადაბარი აი ჩემი სიცოცხლის გზა ეს იყო და არის მე შესიწმინდეს მე შესიწმინდეს და საგანი ესე დღეს ყველაფერია დიდი და ეს ორი დღეა როგორ არის იცი აი ძახო ის მაქსიმალიზია უნდა ლამაზად მე შეცნინდეს ბესიარეთა გული და სათუთი გახდა შენი სიყვარული შენი ძინე და
რად ვერ გამიგო ხალხმა მეშს ხატებთან წრემლი მცივა და რა ბედნიერება ახლა ჩემი პარველი ხარ ჩემი პარველი ხარ ჩემი პარველი ხარ რადგან მეშ სიცდეს ზიარენდა გულიც რა სათუთი გახდა მეშს სიცმინდეს ზიარენდა რა ბედნიერება მართლაც სიკეთე და სიყვარული ჩვენი მოდგმის არსი თვლად დავკარგებ აღარავს აღარავს ფას შური პრობა ერთმანეთის ბოროტების მსხვერპლი ასე სწრაფად რამრავდება თუ კი ყველაფერი გძვით ამოვაგდოთ ფესვიანად არ დავტოვოთ ხმულში ბოროტება არავისთვის არ გავიგოთ გულში და გაფიცეთ ვიც კი ქვეყნად გირჩევიათ ყველას, გაჭირვებულს თუ შეხვდებით. გაჭირვებულს თუ შეხვდებით, რომელიც გთხოვთ შველას, არც დაფიქრდეთ, უსათოოდ უნდა დაეხმაროთ. სიკეთე კი, თუ სიკეთით გინდა გაიხაროთ. ამოვაგდოთ ფესვიანად, არ დავტოვოთ ხნულში ბოროტება, არასოდეს არ გავიბლოთ გულში. აყვავდინოთ წმინდა ლოცვა, ვიგალობოთ ერთად, მოწმეთაგან გაწირული იბერია, გააფრთხინოს ღმერთმა. გავიხაროთ, გაზაფხულდა, აყვავილდა ნუში. ღმერთო, შენი სიყვარული რა ძლიერად შემოიჭრა გულში. როგორც თვითონ აღნიშნავს დიდი ოპერატორი ნიკო გაღაშვილი, მომზადებული აქვს კლიპი, რეჟისორი მრავალ პროდიუსერი და ყველაფერი. ახლა გავუშვით კლიპს და ცოტახანში დაგიგვიდებათ ქალბატონი ილია თავისი ლექსები. ქალბატონი ილია, ჩვენც იქ დავწერთ, თუ კარგად გქონდა. Thank you.
ხუთა მიწას სხვები მიწა როცა დანაკლებარი მიწა დიდხანს და დიდხანს კოცნა იგული ფუსფუსებს ყველა ძერო სხვებს ანდა სიყვარულს ჩუქი და ყველას რომ გაგვეხარა ერთა ყველამზე უყვარს მიწა ის სიყვარულს მიწა მან სიყვარულში ყველა შენ გამახარა ღმერთმა ზეჩაი ხუთა მიწას რაც ამ წლებში ხალხმა გასაჭირი მაქვს. ხოდა ჩემო ქართველო, თივ კურთხეულ ქვეყნის, ვიზეიმოთ, რადგან არ გაგწირავს ღმერთი. მღერი სევდიან ამზე. ნელი ნაბიჯით მივდივარ, გულდა წყეტილ წყნარად. ყვითელ ყვითელ ფოთლების ჩურჩული მესხეს რადგან ეს შემოდგომას მაოცებს რა ო რა სით ჩუმედგას ორონტრიალი ხალხის გაუნყეველი გზა ისევე წვინის წვეთების სევდა ნარევი ხმა ამ ჩემი გულის დარდი და სიყვარული ხარ არაფრის მთქმელი სიჩუმე არაფრის მთქმელი სევდა ო ამდენ წარე დღებს რა გული უძლებს ნეტა გამოიღვიძეთ დროზე სანამ არ არის ვია ამ სიჩუმეს და არქმასიც ღალატი ქვია ნელი ნაბიჯით მივდივარ ამ ალტანელ დარზე შენი ტკივილი ტკივა და მღერი სევდიან ამზე მე როგორც ნაწილობრივ მოგახსენათ ქალბატონმა ეთერმა ძალიან დიდი დრო გავატარე
განათლების სისტემაში ხარ მუშაობდი. დედაც მასწავლებელი იყო, მამაც და ჩემი ჰობი ისე რომ გეკითხათ რომ მინდოდა თუ არა მასწავლება, ნამდვილად არასოდეს ამდობებია. მაშინ როცა ჩემშობლები გიჟდებოდნენ ისე უნდოდა. იმ პერიოდში როცა ჩემშობლებს უნდოდათ ჩემი მასწავლებლობა, სხვა სფეროში მუშაობდი, ახალგაზრდა კომუნისტის რედაქციაში მუშაობდი ჟურნალისტად. მე ნაცალადევის რაიონის კავკასიის რაიონში მუშაობდი. მაგრამ პირველ კურსზე ვიყავი რომ უკვე მყავდა ჩემი პირველი შვილი. გიანა რომაშვილი. სახელმწიფო გამოცდებს რომ ვაბარებდი, მაშინ უკვე მეორე კურსიც მყავდა. ამიტომ თანაც ქვეყანაშიც უკვე რაღაც ისეთი სიტუაცია იყო. ვიფიქრე, სად შეიძლება სუფთად გადარჩეს ადამიანი? არ წავიწყო ღმერთოდ, ხო? იმ ხალხში და იმ სფეროში და იმ სიტუაციაში მატრიალებდა და აი მაშინ ვიფიქრე, ერთი ეკლესიური ცხოვრება მიმიჩნია, რა თქმა უნდა, ამ სუფთად და წმინდაზე, მეორე სწორედ სკოლა, განათლების სისტემა, სადაც შეიძლებოდა კეთილი და კარგი საქმე გეკეთებინა ნახტკარტელს. აი ეს იყო ჩემი განათლების სისტემაში მისვლის ერთადერთი და მთავარი და ძირითადი მიზეზი და მიზანი და შევფიცე ღმერთს, რომ მე აი ამ სისტემაში სუფთად ვიმუშავე ღმერთო. შენი სიყვარული რომ ვასწავლო ჩემს ქართველებს, იმისთვის ვიმუშავებ მეტი, ჩემი სამშობლოს სიყვარული ვასწავლო, ჩემი საყვარელი ქართველების მოყვას ის სიყვარული. აი ეს იყო ჩემი მიზანი სკოლაში მისვლის. ქალბატონი უნდა ბრძანდება აქ, ჩემი კოლეგა და დამიდასტურებს ალბათ, რომ 23 წელი ვიმუშავე ბაგაბაღის საბავშვო მაგაბაღის დირექტორად. სწორედ აი ეს წიგნები, საყმაწვილო ლიტერატურა მოდის იმ წლებიდან. ჯერჯერობით ორი კრებული მაქვს საყმაწვილო ლიტერატურა, თქვენთვის მღერი ჩიქნებოდა კაროსელი ტრიალებს, დანარჩენი ლირიკა ჩემს სამშობლოსაც შეცვლა. საბავშვო წიგნებიც. ამიტომ მე სკოლაში რადგან ეს ვისწავლი ჩავს დავისახე მისნა დამიხარხდება ჩემი კოლეგა, რომ 27 წელი კიდე ვიმუშავე სკოლაში. პირველი კლასიდან დაწყებული მე-12 კლასის ჩავა. ეს ვიქადა, რომ ყველა წლის ბავშვებთან, ესე იგი ორი წლის ბავშვი მოხავდათ ბაგაბაღში ჩემთან, ფეხს რომ აიღებს ბავშვი აი იმ პერიოდში, 13 წელი ვიმუშავე ბაგაბაღის დირექტორა და შემდეგ 6-7 წელს ბავშვი პირველ კლასში რომ მოხვდა. მიუხედავად იმისა, რომ ჩემი პროფესია არ იყო დაწყებითი, მე არ დავითარებია ფილოლოგიური მეგრამ და მეორე ჟურნალისტიკა, მომინდა იმ დაწყებითში მუშაობაც და ისე ფაქტურად მეტყუნებს საერთოდ ცხოვრებაში არ ცდილობ არ თქვა რაღაც ის ძალიან მიყვარს და იმ დროს არ იყო რა ქალბატონუნა კიდეც ისა შტატის საშუალება ზედაკლასე ჩემი პროფესიის ზედაკლასების ბავშვების ზედაკლასების არ იყო საათები და პირველ კლასში რომ დავიწყე მუშაობა პირველი კლასის ბავშვებს რომ ვასწავლდი თანამედროვე ქართული ენით წერა კითხვას იქვე ვასწავლდი ძველი ქართული წერა კითხვას მეცინება იმიტომ რომ საერთოდ თქვენ ძალიან გასაგები გამბედავი ვიყავ ბავშვობიდან ეს კომუნისტების დროს რო გეკეთებინა არ იყო ასე ადვილი და ცხოვრებაში 27 წლის განმავლობაში ქალბატონო ნონა მე არც ერთ კლასში გაკვეთილი არ ჩავითარებია ჩემი ყველა კლასის ყველა გაკვეთილი იწყებოდა ღმერთის ადგილებით. 45 წუთიანი გაკვეთილზე 15 წუთი ღმერთის სადიდებელი იყო და აი დანარჩენი 30 წუთი საფრთხეა. მე ვერ ვიტყვი, ვერ დავიკვეთი, რომ ეს ლეილა იასეშვილის ნიჭი იყო, ჩემი ინსტიტუტების დიპლომების ნიჭი იყო. აი სწორედ აქ მოხდი, რომ დიახ, რაც მერც უნდა ისე ხდება, რომ ჩვენი თავიდან ერთი მისგერი არ ჩამოვარდება ღმერთისთვის გარეშე და ყოველად ნურავი ნურავს დავიმოყე. 45 წუთში ცირებს მასწავლებდა და ღმერთი. ესე იგი, ყველა კლასში 15 წუთი იყო ღმერთის სადებელი. რა თქმა უნდა, ახლა იქ ყველა თუჩებს არ გავიკოცდი და ეხლა რომელი პედაგოგიც აქ არის ყოველთვის ჩემი მოზია და ჩემ ყოველთვის კარგი ამხანაგები ვიყავით, მაგრამ მან იცის რომ დიდი ბრძოლები შეიძლებოდა კი არა გადახდა ლეილას იმის გულისთვის რომ საპროგრამოს გარდა მსხვარებს ასწავლდა, მაგრამ ამას ვაკეთებ ისეთ ჭკვიანობით რომ მშობლებს არ აქვს და არ აეჯანყებინა მშობლები რომ აი პროგრამის გარდა დაყენებ სავალებს ბავშვებს საჩი არაფერს არ ვავალებდი. არც მშობელს ვაწუხებდი, არც ბავშვს ვაწუხებდი, ზედმეტად შეწუხებდი. მაგრამ მიყვედა ამ 15 წუთში, რომ
გავსილი პირს და ვიტყოდი ყველაზე სუსტი ბავშვაც თვინში ყოფა შემეჭრე ყველაზე სუსტი ბავშვაც გატორენილი ისმე და ყველაზე სუსტმა ბავშვაც დაუთვლელი ფსალმუნები დაუთვლელი ლოცვები დაუთვლელი გალობები იცოდა ხოლმე გაკვეთილი სიმკვრივე წუთში შესწავლა რომელს მადლობას ვწირავთ ჩემი გამყოლების ცხოვრების ჩემი გამყოლების წლებისთვის დიახსუსტად ისე გავათარე როგორც მინდოდა. როგორც მინდოდა. 27 წელი ვიმუშავე სკოლაში. სკოლაში ჩემი მუშაობის მიზანი ერთადერთი მართლა კარგი ქართველი გამეზარდა. ანუ მე მგონი არც ერთი სიტყვა არ მითქვია. იცით რა, ყოველას ასე გამოიცეს სიტყვის გამოსვლის საშუალებას და თვითონ მოგახსენებს და ერთი წამი სანამხალბატონი ლილა ლექსებს გავრცელებს აქ იყო ხსენებული რა თქმა უნდა და ვიცით რომ ხალბატონი ლილა ჰყავს სამი შვილი ორი ქალიშვილი და ერთი ვაჟი და უფროსი ქალიშვილი წერს ლექსებს და ცხოვრობს საფრანგეთში ბატონო ხო მადონა მასაც დედის პროფესია აქვს რა თქმა უნდა გულიავს მასაც ფილოლოგიური და ჟურნალისტიკა რა თქმა უნდა გენეტიკაში არის და დედის ყველზე წავიდა და მე ბიჭი რომელმაც აი არ დიზაინი ასადი დიზაინი ჩემო კარგებო თქვენ გადახედავთ და ნახავთ კია ნანობაშულს საოცარი და ესაბავშო ლიტერატურა არის ყველაზე საყვარელი რომ შესაბამისად ლექსის არის თავისი ნახატები და გასაფერადებელი და ეს ბავშვებისთვის ძალიან საშო ხო გონებრივად რა თქმა უნდა იყო ლექსის და შეისწავლის და მე მაგალითად ეს ციგი მაჩუკა და უგმესი მაგდორო და ბარბარე ჩემი ციგი ორი წლისა და ისე გაუხარდა და ჩემი ციგი მომეცნო და დაჭდა და რაღაცებს ისე მოკითხვა არის მაგრამ ამ ნახატება და მე წარმატებებს ვუსურებ თქვენ შვილებს არ შეიძლება სხვანაირად თქვენს ბავშვებს ხავდეთ ჩემო კარგო ეხლა რამოდენიმე ლექსი წაგვიკითხეთ და მე მუსიკალური მომენტი და მომბალ საფაზური დავითო სახმად საერთოდ აბსოლუტურად მე აღნიშნე კიდევაც რომ მრავალფეროვანია გამბატონი და შემოქმედება და ეხლა ყველა ციდან აი ყველა არის შეხედვით და საკითხავ ლექსებს ჩემი ციგნების მრავალფეროვნებას განაპირობებს ჩემი ცხოვრების განმავლობის წლები სხვადასხვა სხვადასხვა იმიტომ რავდეროვანი ცხოვრება ქონდა დიახ და ესაც ეკრანიდანაც განგოცებით არ რეალობა აი ამ ციგნების ყველა ლექსის ცოცხალი ავტორები არიან არც ერთი მონაგოლი რა მეფია სუ აბსოლუტურად მართლაცინა მაგრამ ის არსებული ბავშვები არიან ჩემი კოლეგები, წერლები, პოეტები და მათი მიუძღვნი ეს ლექსი.
რანჩერ ხალში და როგორ მიხარია მათი შემოქმედება ჩვენი ქვეყნის დაბო და სულ მალე ყველა მერტად ერთად გამიხარით აშიალოს საქართველოს ტყე ველი და ბარაკა და დოლუათი დაგვიბრუნდეს ხვა სიხარულით მწერდეთ ლექსებს რომანებს და მითებს საქართველოს სიყვარული აბადელებს ისე ქენი ნიჭით ამაყობს და იამაყებს ერ საქართველოს მწერლებო გაძლიერებთ ღმერთი ლა მაგნიშნა ნოტარვაში არის მისი მეგობარი რომელიც კარგად იცნობს და კალატენ ნონა ხო თუ ეს პედაგოგი ხო რომ გამოვიდეს და მიუცოცი ქევანდელი და შეიძლება რამე თქვა კალატენ და ფსიქოლოგია სხვათა შორის კალატალი და ნონა პროფესიონალი და ტაშ მივეგებოთ ძალიან კარგი საქმე გაგაკეთეთ შეგვიძლია. შენ დიდი მშობელი და ლეონორ ფუნდა ვიქტორი. და პირველი ის კლასი რომელიც ლეონას ერთობლად იმაში ლეონაში გამანდაობა. იმოჩი ამიშო კლასი. და ანუდა სწავლა და ლეილა მოიდა უკვე როგორც იქნა ჩავარდა კალკუტაში მეუკვე და დაიწყო სწავლა მაგრამ თუ ლეილა ანერგიით სწავლობდა საგესა იდგა და დაძებდა ლეილას ლექსების ხმარში და მოთხოვას კი ლექსებს სწავლობდა იმიტომ რომ როგორც ლეილა სწავლობდა უნდა დავსაბუთო იმიტომ რომ ლეილა მასწავლებელი იყო ისი ეტალონი და აი ისი მანერები უნდა გადაერო. მაგრამ ვერ ბოლო შეცვალა პროფესია და მოცემულა ისე გახდა. მაგრამ მასე უკვე ვეღარი მასწავლე რა ამ პროფესიას გაუწია. ალბათ ლეილა ერთხელ მუშაობდით მეც ფილოლოგი ვარ მაგრამ იმ ძულ ქართულსაც მასში პრობლემაში რა შეიძლება დაგეგმოთ რა ხოდა მე და ვასწავლე როგორც ქონდა და ჩემთან და ფიქრობი და ვასწავლე ასომთავრობა მოსხა ფუძოსაც მე დავაყენეთ ეს ჩემი ბავშვები და მე ხოდა სამ ის მაგრამ ისინი ჩემს მოგზაურობას ყოველთვის აღმოჩნდა era un vecchio spazio strumentale che si trovava nella provincia di Amanda Rischene opinimo da per che mi avrà da mia maggiore da mi dà un vero danciale dissertazione capsemedes ma io iman da e che devo so fatto la da che da associazione professore di sono capo di a cedere da avete stampa con la sua professione ma non da e ჩვენი კვალიტა ჩვენი ნული არა მე მაგრამ ვარ ჩვენ ჩვენი სადამრიგებლო აი გოგონები საერთოდ გოგონებს გაჩერდი გოგო სიტყვაა თქვია ზეპირად იცოდნენ აი ჩვენი მიმიკებით რამინდე და არ მახსოვს გოგონასთვის ჩვენ სადამრიგებლო ქვეშ შენიშვნები მეცეს და ბახულაზე ნაკლებს არც ერთი გოგო არ იყიდა ყველა ჩვენი სადამრიგებლო გოგონები ბახულებზე მაწყობა მე ამბავო რომ ათქულებზე ანა ახლა სამი ოთხი ბავშვი ათქულებზე ხო ცხრა ქულოს არის ბევრი ხარ და მაგრამ
ყველაზე სუსტი ბავშვებიც გახსოვს გიორგი და ისინი მას საერთოდ რომ მიდეთ ხოლმე ბავშვებს ძალიან მოყვარდი მაგრამ მე ვინც მიყვარდა მასავით ცოტა ხანისან დიდებისაც ნარდებოდ ვიბდიოდი მე იმიტომ რომ სიმაში ხარ ისა და როდესაც დიდებისაც ნარდებოდ წახვა რა თქმა უნდა ყველა იამაცა გაგიშვეს უჩებს არ დაგიკოცნის და განათლების სისტემაში ესე იგი ჩემი პროგრამიდან გადახობა იყო ის რომ ძველ კაფეს პირველ კლასში და სამი დღე რა პროგრამული ეს პროგრამი რა სხვადასხვა მსგავსი რამ დღესაც არ არსებობს ის კი არა მოისურვეს გოგებაშვილი საფეხმძვალელობის წინააღმდეგ საერთოდ მაშინ და ზედა კლასებში იმავნებულობა და როგორც ბევრ ამაზე ვთქვა გული ცხოვრებაში სხვადასხვა თემებზე განათლების სისტემაც ჩემი აზრით ძალიან ბევრ მინუსებს ჩვენს საგანძარებაში და უთიმალია განაცხადა ეს ყოფილი აი სპეციალურად გამართული საღამოების უბრალოდ აი ამ თემებზე დაკავშირებით ქართული ეს დასაცავად და ქართული ამბავი შეგვიძლია იმიტომ რომ რა საათი მოკლეო არა იმაში და ფუტბოლი ქართული პროგრამები და ფუტბოლი დაიყვანეთ იმიტომ რომ შეიძლება და სხვადასხვა ისეთი საგნები საკავშირო რომელიც ნამდვილად არ ჩას სკოლაში აპირებდნენ სექსუალური სწავლების გაკეთებას. სკოლაში ბანკო ბოდიშს მიხდით ცოტა არ იყოს განხარული, რაც არ მომწონდა უხეში წმით. ეროვნული მაინდა ხო გადა აი შევიდა ებზე დავაგოვოს ვინც მაგას გააბედავსე. არა, ჩვენი მშრობა დირექტორიასა სამოწელი ჩვენი სულეთია. ვინც ჩემს საქართველოს ტერია, ვინც ჩემს კაპიტალის ტერია, ჩემი პირველი ტერია თქო და სკოლაში და ყველგან არიან ადამიანები, რომლებიც სწავლამდე იცავენ იმას, რაც გასაცავია. მით უმეტეს ახლა. იცი და უბეს მადლობა თქვენ, იმიტომ აი თქვენ დიდი დამსახურება რო ეს ბავშვები ისეთი არიან და აი ის რომ შენიშვნის მიცემაც არ ჭირდებოდა, იმიტომ რომ პედაგოგზე ძალიან ბევრი შამსა და მარა ეხლა მე მე ანას გამოვიძახებდი ერთი არ რამდენად მართლები არიან თქვენი მე უბრალოდ თავადაზე ილა რა თქვა უნდა დიდი მადლობა დღესაც შეიძლება შედამებული ხართ მე და ყველა ოფერია შედინი და ყველა შედამებული ეს ისეა რა ვიცი გადავწყვეტ ხო ვიცი ჩემ ჩემ ხო არა მე და და ჩემ ყაში დაბრუნდა და ეს რა ეხო ანიაც ფედერალ კონფერენციაზე და ნუ ხო ჩემ რაღაც დაუშავები დაუშავო ჩემ თამადა დიდი ის ფედერალ და დიდი რომ მაქვს თემები და დიდი რომ ეს არ არის თქო ასე ვიცი, რომ ის თანაავტორია, მაგრამ ის ისტორია, ასე ვასწავლე და
მოგზალება კი ბატონო კარგია მაგრამ კლიპის რეჟისორის ფსადები თან ჩვენ და გახლავართ მონტი როდარი ინტეგრებული ფსიქოთერაპევტი ბრავალ ფეროვანი არის ინტერნეტი მე ვიცი ხალბატონების უმრავლესობა განსაკუთრებული პედაგოგი ხალბატონები, თუმცა ყავს ხალბატონის შვილის დედა, არა მათი შვილები არიან ხალბატონის ისინი დედები არიან მათი სფინქრობი გამიღერა და გადავწყვიტე რომ თქვენ სიმღერა იანანაა, თქვენ ხალხის ადამიანები, ვის ნამდვილ ნანას შთავაზობთ გათხოვე ჩვენ ბავშვებს. ჩემი საქართველოს ყველა მწარე წლებში მე ერთგულება ასეთი ვიცი
ქვეყნისაც, ერისაც, მეუღლისაც, ამხანაგისაც და რა თქმა უნდა, ამ სიტუაციაში ციფიქდებოდი. 9 აპრილის საქართველოს ტკივილი და დარდი. 9 აპრილი საოცარი სასაკლო ქართველებისათვის და ერთ მუშკად რომ შეიქრა ერთსა და მერეს შენმა სიყვარულმა ყველას გულს აგვინთო ცეცხლი მერაბმა კი ვაჟკაცურად შემოსახა სიმღერას შავ ლეკ შენი შავი ჩოხა იმეც ვაძლევს ჩვენ ყველას ტანკებით და ნიჩბებით არ დაგვინდეს არა სისხლის ღურები თბილისში ტანჯულ მიწას რწყავდა მერთო ეს რა მომის ეს რას მოვესწარი ამ ხეცების ჯალაც ალბათ მთელი საქართველოს გაწყვეტა სურსა 9 აპრილი სისხლის წვიმა გულზე დაჭრა დარდა ამ პატარა სამოთხეს არ დავკარგავთ არა გადაგურჩები იქნება გარეთ სიამოვნებდა კანწეწავს ფიქრებს შემოდგომის თავსმაცვლებს გადაგურჩე იქნება მაგრამ როგორ თუ კი გულში გულში მკაცრად ცივა ღაპაყუპით მოწყალოთ თვას ცრემლების ცივა და უაზროდ სიცივეში სიარული მინდა არ ვიყავი ამის ღირსი კი როგორც გინდა გული გასკდომა სიარეს ხარი კივის მკაცრად თვარი ჩუმად მამუგეშებს არ იტირო არა გარეთ სიარული მინდა ქარი წეწავს ფიქრებს შემოდგომის თავსხმა წვიმებს გადავურჩე იქნებ იციან ვარსკვლავებმა ვარსკვლავები თავისო თვალწვდენიცა ცინცინებენ ხარობენ არა უნდა სხვა ღამე იყოს ნათელი ციმციმო მკვლავ თანაც გვახსენებენ რომ ქართველი ხარ იმედებით სავსე ვაჟკაცური კვლავ გმირი წინაპრების რომ ვაგრძელებთ გზას იცის ვარსკვლავებმა ვერ ვაშინებს ბერვი კვლავაც გამრავლდება ჩვენი ჯიში გენი დღისით მზედაქ კაშკაშებს ვარსკვლავები ღამე უფრო ტკბილად ვიმღეროთ სიყვარულზე რამე ეხლა ძალიან დიდ ბედნიერებას ვნახავთ, რომ როცა აი შენი პედაგოგი საღამოზე ხარ, ესწრები და ამაყობ, რომ ესეთი პედაგოგი და ხო, კარგი, მაგრამ მე მაინც შესავალს გავაკეთებ, რომ მართლა საამაყოა და ვიბრალოს ერთმა ესეთი პედაგოგები და ერთ ლექს წაიკითხავს ეხლა ქალბატონი ლეილა და მე მის მოსწავლეს ანას ვთქვით, ხო? ჩემო ფიქრო ჩემო სევდა, ჩემი გულის დარდო, ასე გაგიჟებით, რად მიყვარხარ კარგო, რა ოცნებით გამაგვიძე დილის გარიჟრაჟო, ეს პატარა სამოთხე ხომ საქართველო ხარ, ჩემ სიზმრებში ვეფერები, ზამბახებს და ვარცო, კოჯრის გზაზე აფეთქებულ ყაყაჩოებს გავსო, და შენისთვის დაისიყო, მითიწონებს თავსო, შენი მიწის სურნელებას სხვა ელფერი აქვსო, ღამია და ვარსკვლავებიც არმანებებს თავსო, შენ ხომ ჩემი საფიქრალი საქართველო ხარ, ნეტავ ასე გაგიჟები, რად მიყვარხარ კარგო, ყველა ჩემი ჩანაფიქრის სიყვარული ხარო, ჩემო ფიქრო, ჩემო დარდო, ჩემო გულის დარდო, ასე გაგიჟებით, რად მიყვარხარ კარგო. ანა, ხო, ჩემო კარგო. ქალბატონი ლეილას მოსწავლე არა, და ალბათ დღეს ამაყია. ეხა სიმართლეს მიყვარდა. და 30 წლის წინადები ჩემი მოწაფეები თვითონ მესამე მეტო რომ ვერაც ისდო წარმოგიდგენთ 30 წლის წინადები ბავშვები ჩემო
შემიძლია მოვოცო ეს ხელი გამასწავლებს და მადლობა გადავხედო. მე პირადად 9 წელი მასწავლებდა და ჩემთვის მეორე დედა იყო. და მოგესალმა მე სიყვარულს და ყველაფერს მადლობა ჩვენს გამო ბევრი რომ მიაქვს სკოლაში. და არასდროს არავის არ შეიძლება და ჩვენს გულისთვის ყველაფერს არ ეკლასებს. ნახევრა ბედნიერებაა, ხო? აი, საგებია ბედნიერება, მართლა ყველაფერი. და რა თავარია, რაც ახლა აუცილებლად გჭირდება, უფრის სიყვარული, ერთმანეთის სიყვარული, აი ეს შტავი და მის მოსწავლეები და როცა ესეთი ბავშვები არიან, ნამდვილად ჩვენ საშიშროება არ გველის და რა ვიცი, მომავალი თაობა იქნება ის, რაც გადაარჩენს ჩვენ ქართველობას და უფრის სიყვარულს და დიდი მადლობა თუ რა მინდა კიდე
Чем ты
თავ გადაკრული დედა, სულ თავზე დაფრიალებდი, ნათელში გამყოფოს ერთმანეთს, მასწავლებელი იყო ჩემი ლამაზი დედა, ცხოვრების გაკვეთილებს მე ის მასწავლის ეხლაც. შეიძლება სხვანაირ იყოს. თქვენ შეგვიძლია ხა წაიკითხოთ და ის საფინანსო ლექსი დოს, ხო? ხო, აბა ვინ მოვიწიოთ ხარ თავთან, მოვიწიოთ? ხო. ნარგაი ლირი გოგებაში. აი თავთან ხო, კი ბატონო, მომძალეთ. ას კაუში მე გავაცხოთ, ხო? კარგი, შემიხედე. ეს ნამდვილად ჩემი ლეილასთვის ლამაზი ღირსშესანიშნავი დღეა. დღეს წარსდგა ფერსინაში თავისი ლექსები. უოცამ დღევანდელ დღეს ჩემს ლეილას დიდხანს ეღვაწოს საქართველოს და ქართველიერის საკეთილ დღეოდ. მე მინდა ჩემი ლეილას ჩვენ ერთად მოღვაწეობ, როგორც სულიერები ერთად ვიბრძვი სულიერებისთვის, ასევე პოეზიაში ერთად ვარ, ერთად წერთ უღელს პოეზიისას და ყოველთვის ერთად ვიქნები. დღეს ჩემი ლეილა არ მიწყენს და არც თქვენთანამი რომელიმე, რომ არ აღნიშნო დღევანდელი დღე. ჩემმა ლეილამ აღნიშნა 9 აპრილის კედლიანი დღე. და მე პარალელი უნდა გავავლო დღევანდელ დღესთან. დღესაც ძალიან დიდი ტკივილებით სავსებ დღეა. ჩემო საყვარელო მეგობრებო, თანამემამულეო, დღევანდელ დღეს აფხაზეთის ომში 1893 წელს ვერაგულად გაანადგურეს დუშეთის ბატალიონის ახალგაზრდა ბიჭები. 1000 ღალატი იყო, 1000 გაცემა იყო, დიდი ღალატი საქართველოსი, რომ ამდენი ახალგაზრდა ამოუხოცეს ისევ ერი ქართველების ხელით, დალერინე სასმელი დააქეს, ისეთი რამ გაურიეს იმაში, რომ ფეხზე დემარგებოდნენ და რომ შემოესწრნენ თავები წარქვეტეს ამ ახალგაზრდებს. მოდით სიჩუმით, დუმარებით პატივი მივაგოთ ამ ბიჭების ხსოვნას ფეხზე დგომით. ღმერთთან ადგილი დამოიდოს იმქანა ამ საყვარელ ბიჭებს, რომელმაც თავი შესწირეს საქართველოს ერთობას. ახლა მინდა ჩემი ლეილას ერთი ლექსი წაიკითხო. ყოველთვის ჩვენი მისამღერია ჩვენი ლამაზი თბილისისადმი სიმღერა, ყველა უღერის თბილის, ყველა უგალობს ლექსით და მეც მინდა რომ ჩემი ლეილას ლექსი წავიკითხო თბილისისადმი მიძღვნილი. ჩემო თბილისო, ჩემო ქალაქო, ჩემი ფიქრების ღელვა, ჩემი ოცნების და სიყვარულის ხარ, ჩემი აღმაფრენა, ისევ ბავშვები ცელქობა მინდა, შემოგირბინო ირგვლივ ნარიყალა და ჩვენი მთაც მინდა კვლავ გამაგიჟებს ვიცი, ჩემი სულთვა ხარ, ჩემი ოცნება, ჩემი ყოველი ფიქრი, ჩემო ლამაზო, ჩემო თბილისო, ჩემი უზახარიცი, ჩემო ძვირფასო დედაქალაქო, ჩემი ფიქრების ხელვა. წმენით მიუყვები გზას ცხოვრების, დამცველი ხარ მართლმადიდებლური რწმენის, ვერა ძალა ვერა გაცდენს გზას ცხონები, გზას ცხონების, კბილ მწარი და ტკივილებით დაღალ ქვეყნად, გზას ცხოვრების შრომაში და ბრძოლით განმე, ყოველგვარი სატანიზმ გმოდელი ხარ, ღმერთის ნებით მიდომა
მალე მართა სიტყვი არაული დიარები გივდია და გამაჩნდი გეოს ლავას შენი ქვეყნის კეთილს ძალა შენი ქვეყნის კეთილს ძალა კონდეს დიდი დაგეკნოს არასოდეს მის ერების გამჩენო ვიმრავლე ჩვენი ბრები და იმერის შვილები შენი მოდგმა და ჯიში გონსმოვალ და მუდა შენი ლამაზ გზით ვივლით და ყველა ადამიანი გამოიჩინა. მოწამით და სამახსოვრო ფოტო და ვсё. იქით გავდივარ. ადმინისტრულ ეთო, რა თქმა უნდა, ყველა ადამიანი გამოირჩევა თავისი ინდივიდუალიზმით. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ხალბატონმა ლეილა ჩემს მიმართ ძალიან დიდი მორალური პატივისცემა გააკეთა. ერთი წუთი მეცმა წერილით ბოლოს სიტყვა. ვიძლენდე წავარ. ხალბატონ ლეილას გაუმარ იქხან სიცოცხლეს სიკეთეს გისურვებ ლეი
Thank you.